საიდან წამოვიდა იდეა, რომ ესეთი განსხვავებული ყოფილიყო ვიზუალურად ჩენი ველოსიპედები? სამკუთხედი ფორმები რაც არის, ადამიანები რაც არის მიჩეული სამკუთხედ აზროვნებას, მინდოდა რომ გამცდარიყვნენ იმას, სხვანაირად დაენახოთ, რომ შეიძლება თქვა გაკეთეს ვალი ველოსიპედი, თქვა მართკუთხედი. უბრალოდ ექსპერიმენტებია. 4 ცალია ჯერჯერობით მხოლოდ. ჯერჯერობით 4 ცალი არის გამოფენილი, მაგრამ მყავს კიდე რამდენიმე. ერთი პირველი ველოები რაც იყო, პენი ფარსინგებს ეძახდნენ. რაღაც 1860-იან წლებიდან დაიწყო მაგის კეთება. იყო უფრო დიდი ბორბლი და სხვანაირი ფორმის რა. просто ეს გავაკეთე ისეთ პროტოტიპი პატარა, უფრო ქალაქის ვარიანტი. ჩვეულებრივი ველოსიპედი, ანუ ჩვეულებრივად დადის, ჩვეულებრივად შეიძლება გამოიყენო. გვაჩვენე. ბეკა, პატარა სივრცეა, ხო, ამისთვის? დიდი სივრცე რო ყოფილიყო ჯობდა. დიდი სივრცე, რა თქმა უნდა. ანუ საგამოფენო სივრცე გვჭირდება ახალი, ხო? სხვა მასშტაბების. რომელი არის ყველაზე უჩვეულო დეტალი, რომელიც სხვა ჩვეულებრივ ველოსიპედებს არ აქვს ხოლმე? თვითონ ეს ჩარჩოები ძირითადად ჩემი დიზაინის არის რა. ანუ რას იყენებ აი ამ ჩარჩოებისთვის? მასალა ჩვეულებრივი. არ ვიცი, ნაური რა არის? ტრუბებია ჩვეულებრივი სამშენებლოა, ასე რომ ვთქვათ. უბრალოდ ვიყენებ ამ საქმისთვის რა. არის აი რამდენი არის ექსპლუატაციის ვადა შენი ველოსიპედის? ო, არ ვიცი, ძალიან დიდი, შეგიძლია დიდხანს ატარო. გარდა იმისა, რომ არის ორიგინალური, არის გამძლეც, ხო? კი, მასალის ეს დრაივი გაიარეთ პრინციპში. გაყიდი შენ ველოსიპედებს? ამათ ვერ გავყიდი. შვილები ვიფტხავს ისე როგორც.